Kide vechel mogestam abitetershi axali 6 torni da kvarenchkiladzestan ertat. Bidzina Ivanishvili mzadaris kakhechis tiki dazralebulta dasakhmareblat byudzhetshi 10 milioni lari gadaritskhos amis shesakheb randomime tsutisin koalitsia kartuli otsnebis presspikerma Maya Panjigidzem ganatskhada. Briefings chemi kollega Malkhas Chkadova daesro da chvenmas pirdapir etershi utavt Malkhas mogestamobit dagismet. Diaktorul de 10 milioane de lari este în harul lui Gadafta să țapere, zbidina Ivanișului, sahnul tip biudgeci, rata Helis, problema sulat, muahmaru, zadarele, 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 muahmaru, Ivanishvili mzadaris, coaliției Sahelii, da, misi piradi Sahelii, sulat, gadai hadus, gadaris, prosorot, estan, hasahamut, pobiudeci, șoșe guzilia, Maya Panjigidzes comentarii, smokle monacoti, șemokta auzot, pida bireteși. Șekne uvitare bași, ne mi vine gadat vatineba, da am etapse, 8 milion lars, vitham sahamatos mier, mitite buh sa biudeto angarise. Tiki izmirene bulizarali, struvat atmis, șemdek, სახელმწიფო ბიუჯეტში ამავე მექანიზმის გამოყენებით გადავრიცხავ იმდენ თანხას, რამდენიც საჭირო გახდება. შედეგად, მთავრობას უჩნდება ბიუჯეტის დაუგეგმარი დამატებითი სახსრები, რომლითაც მას შეუძლია ყოველ ოჯახს სრულად აუნაზღაუროს მიყენებული ზარალი. Იქნება ეს დაკარგული მოსავალი, დახოცილი პირუტყვი თუ დაზიანებული კარმიდამო. Mizezi tu radon gazet cu da bizina Ivanishvili, საკუთარი სახელი დაეხმაროს მოსახლეობას, რომლებიც დაზარალდნენ ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში, იყო ასეთი, რომ ხელისუფლება მას არ აძლევს საშუალებას პოლიტიკური მოსაზრების გამო დაეხმაროს მოსახლეობას და განცხადების მონაკვეთი. Gegmaven miqelebuli zaralis kholod natsilobri kompensatsias saubaria khelisplebas da srula dakarguli mosavlistvis maksimum 1500 laris gamoqopas kholo medikamentebis shetavazebats ki me chametsleba politikul moskidvat atskhadebis bidzina Ivanishvili ki chven konkretuli kitkvit gadavalt kartuli koalitsia kartuli otsnebis ertert lidertan khalbaton Tinakhidashvilitan khalbaton Tina daisva es sikitve shekitkva preskonferentsiaze da printsipshi gameordebi nishnavs tu ara es rom bidzina Ivanishvili am tankhis gadaritsqvit tvkat ixtis ჯარიმის თანხას. Ხო, მე მგონი ეს ყველაზე ნაკლებად მნიშვნელოვანია, როდესაც ქვეყნის მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი 10 პრობლემის წინაშე დგას, როდესაც ათასობით ოჯახი დარჩენილია სახურავის გარეშე, სახლგარის გარეშე კარმიდამო და განადგურებული აქვს ვენახები, ბაღები, სარჩო საბადებელი პრაქტიკულად პირდაპირ ვთქვათ, აქ იმაზე ლაპარაკი, რომ ეხა ისეთი სამართლებრივი კაზუისტიკით იცით ეს აქ იმას რასაც ვისაც რა უნდა ისქვას. Real TV-ის იმედს, რუსთავიორს, როგორც უნდა ისე გააშვქონ თქვენ, მაესტრომ როგორც გნებათ ისე გააშვქეთ. ბიზნეს ივანიშვილის პოზიცია არის ძალიან მარტივი. როდესაც ქვეყანას ესე ძალიან გაუჭირდა, როდესაც მისი მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი ჩიმშილის საფრთხის წინაშე დადგა, ის მთელი ცხოვრება იმას აკეთებდა 20 წლის განმავლობაში, რომ ხალხს ეხმარებოდა, ან სახელმწიფო ბიუჯეტს ეხმარებოდა იმისათვის, რომ ხალხს ახმარებოდნენ. Და დღეს ის ვერ დადგება გვერდზე და ვერ დაუწყებს იმას ყურებას, რომ ვაიმე ახლა ვინმე რამე არ ჩაუთვალოს და რაღაცა ისე არ გაიგო. Არა, მარტივად არის საკითხი. Მას არ აქვს საშუალება, რომ პირდაპირ დაეხმაროს მოსახლეობას, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა მოსყიდვად ჩაითვლებოდა და მე ხელისუფლება კიდევ მორი კამპანიას ააგორებდა მის წინააღმდეგ, ამიტომ ის იყენებს იმ ერთადერთ საშუალებას, რომელიც კანონით მას ამ წუთას და კონტროლის პალატის უკანონო მოქმედებებით აქვს შეძენილი. Კიდევ ერთხელ ვამბობ, აბსოლუტურად უკანონო მოქმედებებმა, კონტროლის პალატის და სასამართლოების უკანონო გადაწყვეტილებებმა გააჩინა შანსი, რომ მიზნა ივანიშვილმა ბიუჯეტში გადაიხადოს ფული, რომელიც მიზნობრივად არის საჯაროდ ცხადდება, რომ ეს 10 მილიონი, რომელსაც დღეს გადარიცხავს ბიზნა ივანიშვილი, უნდა მოხმარდეს ყველა იმ ოჯახს, რომელიც დაზარალებულია, უნდა მოხმარდეს სრულად და ასევე ბიზნა ივანიშვილი აცხადებს მზადყოფნას, რომ იმის შემდეგ, რაც ზარალი დაითვლება და საერთო რიცხვები, საბოლოო რიცხვები ნათელი გახდება, მიყენებული ზარალი სრულად იქნება აღქმადი, ის ზადარის, რომ ის დამატებითი თანხაც გადარიცხოს სახელმწიფო ბიუჯეტში, რომელიც საჭირო გახდება მოსახლეობის პრობლემების სრულად მოსახლეობის. Რა წილით ხელისუფლებისგან რამდენად შემოქმედინაბის გადარიცხვა? დღეს ჩვენ ძალიან კარგად ვნახეთ, რომ ამ ქვეყანას ხელისუფლება არ აყავს. ჩვენ კარგად ვნახეთ, რომ იმ ძალიან ხმამაღალი განცხადებების ფონზე, რომელსაც სააკაშვილი სამი დღეა დარბიზა, საარჩევნო კამპანიით არის დაკავებული, ძირითადად კამერების წინ პოზირებს, მიდის ოჯახებთან, ქალბატონებს ეფერება, დაზარალებულ ოჯახებთან ერთად გლოვობს, ჩვენ ნახეთ შედეგი. Მან თქვა, რომ
ადამიანებს, ოჯახებს, რომლებსაც გაუნადგურდათ ვენახი, გაუნადგურდათ ბაღი, გაუნადგურდათ კარმიდამო, გაუნადგურდათ ბოსტნები, არა აქვთ სახლკარი 300-დან 1500 ლარამდე დაвихმარებით. ჩვენ ვნახეთ, როგორი უპასუხისმგებლო ხელისუფლება ყოს. კაცი, რომელმაც 100 მილიონზე მეტი ლარი სარეზერვო ფონდიდან, რომელიც ამ ხალხის უბედურებას უნდა მოხმარებოდა, გაუგებარი მიმართულებით გაფანტა, გაფლანგა, დღეს ამბობს, რომ 300-დან 1500 ლარამდე დაეხმარება ადამიანებს ყველასაც. საიდან გაჩნდა 10 მილიონი ლარი? ეს თანხა კონკრეტულად შეიძლება გეტყვით ახლავე? ამიტომ, სწორედ ამიტომ ჩვენ ავიღეთ ინიციატივა ჩვენს ხელში, ნახეთ რა რომ ხელისუფლებას ეს არ შეუძლია, ინიციატივა ჩვენს ხელშია და ჩვენ მზად ვართ, რომ ყველა ოჯახს, აბსოლუტურად ყველა ოჯახს სრულად გაუკეთოთ კომპენსაცია, ბიძინა ივანიშვილი მზად არის, სრულად გაუკეთოს კომპენსაცია იმ ზარალისთვის, რომელიც მათ მიადგათ ამ სტიქიის შედეგად, სრულიად კანონიერი საშუალებით, რომელიც შეიქმნა სწორედ ამ სასამართლო გადაწყვეტილებით. საიდან მოვიდა 10 მილიონი? არ საიდან, ის მოვიდა იქიდან, რომ ჯერ ერთი იმ არსებული გამოცდილებით, რომელიც ბატონ ბიზნესს აქვს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამოფის მრავალი წლის განმავლობაში ამ საქმიანობით იყო დაკავებული, მეორე იმ ინფორმაციით, რომელიც ვრცელდება, მესამე ჩვენ მოგეხსენებათ, რომ მთელ საქართველოში გვაქვს უკვე შტაბები გახსნილი, ყავს აქტივისტები და ძალიან ბევრი ადამიანი კახეთშიც, მცხეთამთიანეთშიც და სამცხე-ჯავახეთშიც დაგვიკავშირდა ჩვენი შტაბებიდან, მათ შორის გვეუბნებიან დაახლოებით მათ სოფლებში, როგორია ზარალი. არავითარ შემთხვევაში ეს არ არის ახლოსაც კი რეალურ რაოდენობასთან, თუმცა გადაწყვეტილება ბატონმა ბიძინა მიიღო ძალიან მარტივად, რომ დღეს არ არის იმის დრო, რომ დაველოდოთ, როდის გახდება ცნობილი საბოლოო რიცხვები, პირველი ტრანსფერი, პირველი ტრანში კეთდება დღესვე და უკვე იმის შემდეგ, რაც საბოლოო რიცხვები გახდება ცნობილი, ის მზად არის, რომ შეავსოს აიზარალი ბოლოთ. დიდი მადლობა, მე მეცხრე არხის მაყურებელ შევახსენებ, რომ ჩვენ პირდაპირ შესაუბრობდა კოალიცია ქართული ეთნების ერთ-ერთი ლიდერი თინა ხიდაშვილი, მისი განცხადებით ბიძინა ივანიშვილის მიერ გადაწყვეტილი 10 მილიონი ლარიდან უკვე ნაწილი ირიცხება სახელმწიფო ბიუჯეტის იმ ანგარიშზე, რომელიც სასამართლოს მიერ მითითებულია კოალიცია ქართული ეთნების. თორნიკე, მადლობა მალხას, ეს მალხას ჭკადოა იყო. არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო აქტივობების ცენტრმა კახეთის საინფორმაციო ცენტრთან ერთად სტიქი დაზარალებულთა დასახმარებლად აქცია დაიწყო. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტები დაზარალებულ სოფლებში მუშაობენ და ყველაზე მეტად გაჭირვებულ ოჯახებს აღწერენ, რომლებსაც საკვები პროდუქტები აღარ აქვთ. ამ დროისთვის უკვე 57 ასეთი ოჯახია აღწერილი, ყველას ვისაც სტიქი დაზარალებულთა დახმარების სურვილი და შესაძლებლობა აქვს, საკვები პროდუქტები შეუძლიათ სამოქალაქო აქტივობების ცენტრის ოფისში მიიტანოს, რომლის მისამართია გურჯაანი ნონეშვილის 14 მესამე სართული. ასევე მუშაობს ხელი ხაზი 599-34-77, 577-44-00. ალბერტის ტაძარის საფრთხეში ამის შესახებ მონასტრის მღვდელმონაზონმა იოსებმა განაცხადა. კახეთში 19 ივლისის სტიქიის შედეგად ალბერტის მონასტრის ტერიტორია ორჯერ უკვე დაიტბორა და ტაძარი კიდევ ერთ დატბორვას ვეღარ გაუძლებს. მღვდელმონაზონის ცნობით უხვი ნალექის შედეგად ზემო ხოდაშენის ხევი ადიდა მოვარდნილმა წყალმა მონასტრის მიმდებარე წინა წელს აშენებული დამცავი დამბები ამოავსო და მონასტრის ტერიტორია დატბორა. კახეთში გლეხებს სასოფლო სამეურნეო სამუშაოებისთვის აღებული საბანკო კრედიტის დაფარვა 1 წლით გადაუვადდება თან პერიოდში დაგროვილ საპროცენტო თანხას კი სახელმწიფო დაფარავს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა თელავის რაიონის სოფელ შალაუში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. მისი თქმით, თელავში ინფრასტრუქტურის აღდგენის სამუშაოები უკვე დაწყებულია, პარალელურად გრძელდება ყველა დაზარალებულის აღწერა. ჩვენ ვაპირებთ ყველა დაზიანებულ სახურავს, ყველა დაზიანებულ ოჯახს დავეხმაროთ სახურავის აღდგენაში. ამ წუთში ვახორციელებთ შხამქიმიკატების და საწვავის დარიგებას, უფასო დარიგებას, იმისათვის, რომ ლეხემა გადაარჩინონ ის ნარგავები, რომელიც ბოლომდე არ არის განადგურებული, რათა მომავალ წელს მაინც შეძლონ მოსავლის მიღება. ჩვენ ბანკებთან ერთად მოვილაპარაკებთ და 1 წლით გადავდებთ, გავაგრძელებთ ამ კრედიტებს და ამ კრედიტებს არ დაერიცხება არც ერთი პროცენტი. დარიცხულ პროცენტს დარიცხული პროცენტის გადახდა საკუთარ თავზე იღებს საქართველოს მთავრობა. სამცხე-ჯავახეთის რეგიონებში ახალციხეში, ასპინძაში და ვალეში სტიქიისგან მიყენებული ზარალის აღრიცხვა მიმდინარეობს. სამხარეო ადმინისტრაციისა და მუნიციპალიტეტის კომისიება დღეს დილიდან დაიწყეს სოფლების შემოვლა და ზარალის აღრიცხვა. 19 ივლისის წვიმამ და სეტყვამ ახალციხის, ასპინძის და ვალეს და ასევე წალკის მოსახლეობას მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენა. მოსახლეობას დაუზიანდა სახლები, ტრანსპორტი, გაუნადგურდა ნათესები, დაიხოცა შინაური ფრინველი და პირუტყვი.
zarali miigo 19 ma sofelma chveni munitsipalitetiza titon khalakma akhaltsikhem ukve meore dghesve khalaki gatsmendili igo as nu khidelobamshi mak saniaquri arkhebi es setqisgan miqenebuli es totebi potlevisgan da gadaadgilebaze problema ar qopila rat sheikheba zaras zirtadi zarali es aris anu risats azbestis shiperi tkonda gadakhururi sakhlebi sin dazian da zalian da sasoplo sameuneo savargulebi Georgian Manganezis asobit mushakhelpasebis gazdis motkhovnit sazarmoshenobis sin sheikriba. Aktsiis monatsilebi anazgavrebis 50%-ით მომადებას ითხოვენ. Karkhlins khelmzghvanelebi ki gapitsul mushebs khelpasis 35%-ით gazrdas da danamati sakhit 10%-ian premiebs dapirnen. Tumsa mushebis garkveuli natsli sazarmos administratsiis pirobebs aretankhveba. Karkhis menedjmentis gantkhadebit khelpasebis sakitqi ert tveshi klav gadaikhedeba. Aktsiis monatsilebs gubas sanikidzets sheuerts da misma gamochenam adgilobrebi khelisqlobis zarmomadgenlebis protesti gamoizvia. Sadari documente mașinale. Bolo, Ambat milioane de bici, ce mai are copii? Miliarde de bici, milioane de bici, ce ne-a vitcot, zatrale halaki, iată, da. Telegram, e gumel, da, mai vidos, nu boi, mai vidos, e Mihail Pas. Deci, că e mușos, rupă, prosto, ban, ari, ce ne-a ce modi, era, ce ne-a gumel, ce ne-a ari, ca. Urmă, da, ti procent, ce era, as urmă, da, ti procent, ce mă tebe, e regeva, mara. Ari, ce hoș, halaki, ima. Ithos 50-ით პრომატებას, მომატებას. Რომ მოვედი იმის მერე, იყო ამის თაობას. Mă mgonia, rom, mă miuachce, am șetan hmeba. Sro, gagi zardot, o zdat kutmeti procente, gagi zardot, helpase. Premia 10%. Vom isminet, bicebo. Da picti, tra. Da picti, tra. Imitoro, es, araris, sota. Ușbaze ori trist în Dagupuli, ori ucrainelii alpinisti, schedari cu zug de cigada asune, sandroi cu schedreb sub de disprozectura și expertiza udar deba. Carta sulebe meste idan zug de cișinega sa cumede sam ministros vert prenit gada asune, sam vert prenit zug de cicai cu neskadar ce în li ucrainelii alpinistebi. Maciori se erterti garda sulebe smaženiat araniki. Alpinistebi s-au odhkat sieni, gupi meste iașit samet ivlis ceau vidat ramet ivlis si sinim cvervalidan, gabrielis marșut intașebodne romelit hvalazer tu ugzadi tuleba. Sașa taranik se da dima evolușin spa. Ახალგაზრდა ადვოკატები მთავრობის ხელშეკრულებას საქართველოსთან წინასაარჩევნო შეთავაზებად აფასებენ. ოპოზიციის ორგანიზაციის წარმომადგენლების განცხადებით დოკუმენტს ხელშეკრულების ძალა არ აქვს, რადგან მეორე მხარეს თანხმობა არ განუცხადებია. იურისტების განმარტებით ხელისუფლება ამ გზით საარჩევნო ხმების მოგროვებას ცდილობს, თუმცა დოკუმენტში ჩაწერილი პირობები მთავრობას ამ დრომდე არ შეუსრულებია. ორგანიზაცია ხელისუფლებას რეკომენდაციით მიმართავს დოკუმენტში კიდევ რამდენიმე პუნქტი ჩაამატოს, მათ შორის გარანტიები სასამართლოს, მედიისა და მცირე ბიზნესის დამოუკიდებლობის შესახებ. ახალგაზრდა იურისტების განმარტებით ეს punctii documente scăzi le bine legitim urscătis. Ar chans meti sargebeli halks principidan gamundinare akcentireba sva samartlebrvis sikatebis shesakheb. Rogor sheidzleba saubari iqos socialur samartlianobaze da ik saubari ar iqos samartlebrvis sakhamtsepos principebidan gamundinare im problemebis aghmuphrisken mimartul ghonisebebze romelits sakhamtsepos pirdapiri valdebuleba. Olimpiuri campioni, Shota Khabarili, Zmișvili, Metrier Zegasul, informații, Shemdek Samsa Hurši, Agat Gines, Hutsadze, Mirza Khabaril, Zdaureges, Dautres, Romas, Mușaubis, Gardzele, Bačvoule, Brim Režim și Šedzlo. Shota Khabarili, Kartuli, Otsnebis, Kcanisis, Majoritar, Deputatovis, Kandidata, Dasahele, Bidan, Misic, Zmișvili, Erca, Či Samsa Hurden, Dait Hoves. Am și Sahab informația, Tabat, Olimpiuri, Ma Champion, Magaškeda. Khabarili, Ambobs, Rom Samsa Hurden, Gatavis, Plebis, Saptre, Misr, Zalsa, Semukreba, Romelic, Karelis, Ađaros, Kolaši, Mușaubs.
Batoni Shotarer, este adertivul, da se hele bistane, iagmuci, da se comere, veci, eram din mesho candidat, ești întoși, zustat analoguri, vitare bocondor, deset candidat, ești comet, ha de ba, candar, beștan, tarabuli, aricor, ce magalite, ești ce ni candidat, ești meugle, gata, uisuples. Ce mi zmișulia, riscatul lui Osnab, ești hardam ceri, da ce mi zmișulia, pirul meu, iacă dam gamu, uite, ești momental durat ca antavisuples, rodeset factura ce mi. Საგრებულოს ოპოზიციონერი წევრები მართველი გუნდის მიერ ტარიფებთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილების შესაძლო გადახედვას მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებს უკავშირებენ. მათი თქმით, უმრავლესობას ტარიფებთან დაკავშირებით ზეპირი განცხადების გარდა ჯერ არაფერი გაუკეთებია. Რადიო კომერსანტთან საუბრისას საგრებულოს წევრმა კოკი იონათამიშვილმა განაცხადა, რომ შესაძლოა ელექტროენერგიისა და დასუფთავების გადასახადი ერთმანეთს აღარ მიებას და დედაქალაქის მოსახლეობას გადასახდელი თანხა ბინის ფართის მიხედვით განისაზღვროს. Omar Dalugebi, ჩვენ ფაქტის წინაშე არჩევნების შემდგომ და ხომ არ გვიგებს ასევე მოძრაობა, რომ ახლა ეს უფრო წამგებიანი მოსახლეობისთვის დაუბრუნდეთ ისევ ძველ, ასე ვთქვათ, ფორმულას გადასახადების აკრეფის. Ეს ერთი და მეორე, ჩვენ გვჭირდება ძალიან მყარი დასაბუთება, მაშინ რა თქმა უნდა ფინანსური თვალსაზრისით დასაბუთება იმისა, რომ ახალი ალტერნატივა და შემოთავაზება, რომელიც კვადრატულობის მიხედვით გადასახადების დაწესებას გულისხმობს, იქნება უფრო იაფი მოსახლეობისთვის, ვიდრე ერთიანი ქვეყნის გადახდილი კომუნალური გადასახადები. Დღეს თუ ამაზე დაიწყეს საუბარი, ხელისუფლების წარმომადგენლებმა ეს სწორედ ნიშნავს იმით, რომ წინა საარჩევნო ძალიან ეშინიათ და ამიტომ აკეთებენ დღეს თუ რაღაც ცვლილებებს ფიქრობენ, წინა საარჩევნო თუნდაც მოკლედ გამოიყენონ ეს და ამით ხალხს დაანახონ, რომ რაღაცას თვითონ გაუკეთებენ ამ თვალსაზრისით, მაგრამ დარწმუნებული ვარ ერთ რამეში, რომ საზოგადოება უკვე ძალიან კარგად იცის რა ხელისუფლებასთან აქვს საქმე. ეხლა რა გონიათ არჩევნების წინ ამას რო შეცვლიან, თბილისელები მადლობას ეტყვიან და ფიქრობენ, რომ კოკის გაუნათდა ან მამუკახვლედიანი ბოდიშს მოხდეს თბილისელებს, ან იმპულს უკან დაუბრუნებენ, რომელიც უკანონოდ გამოძანეს სამხრეთის განმავლობაში. ეს ხო ძალიან სასაცილოა. მე მესმის, რომ ეს განწერილის მოქმედებაა, მათ იციან, რომ თბილისი პირწმინად წაგებული აქვს და ეხა რაღაცას ცდილობენ, მაგრამ ესეთი აფასიანი ტრუკები არ უშვით. Studia Monitorma ახალი ჟურნალისტური გამოძიება წარმოადგინა გიორგი მგელაძის ფილმი ბიზნესმენ დავით ბეგიაშვილის საქმეს ეხება. ბეგიაშვილი ალბატროს ჯგუფის დამფუძნებელი იყო. ბიზნესმენი ფილმში ყვება, რომ მისი ბიზნესის დახურვით ჩინაგას საქმე და სამინისტროს მაღალჩინოსნები იყვნენ დაინტერესებულნი. 2011 წელს სახელმწიფომ ბეგიაშვილს ჭავჭავაძის 5 ნომერში მდებარე მაღაზია ჩამოართვა, ქონება დაუყადაღა და მის წინააღმდეგ თაღლითობის ბრალდებით გამოძიება დაიწყო. Შევისწავლეთ ბეგიაშვილის საქმე, გავეცანით ბევრი ექსპერტის წერილობით და ზეპირ მოსაზრებებს და ეს ავსახეთ ფილმში, მოვიძიეთ მტკიცებულებები და ჩვენ ვფიქრობთ, რომ აჩვენეთ ის, რომ მის მიმართ სახელმწიფო სტრუქტურები უკანონო და დაუსაბუთებელ ბრალდებებს აწარმოებდნენ. ამომრჩეველთა ლიგამ ალტერნატიული კარდაკარის მიმდინარე შედეგები გამოაქვეყნა. კოკა გუნცაზემ კონკრეტული ფაქტები დაასახელა, რომლის მიხედვითაც თბილისის მასშტაბით სიებში უზუსტობა 17-დან 22%-მდე მერყეობს, ხოლო ზუგდიდში უზუსტობა 19% შეადგენს. ამომრჩეველთა ლიგას ამ ეტაპზე სამუშაოების ძირითადი ნაწილი შესრულებული აქვს. კოკა გუნცაზის განცხადებით, ამომრჩეველთა ლიგა საბოლოო შედეგებს 10 დღის განმავლობაში გამოაქვეყნებს. როგორც ლიგის თავმჯდომარე აცხადებს, სიებს შორის უზუსტობა მომავალ არჩევნების გაყალბებაზე მეტყველებს. ლიგა თავის შედეგებს უახლოეს მომავალში შესაბამის სახელმწიფო უწყებებს გადასცემს, თუმცა კოკა გუნცაზის განცხადებით ის ხელისუფლებისგან სიებში რადიკალურ ცვლილებებს არ ელოდება. ჯამში ეს მაჩვენებელი შეადგენს საერთო გავლილი რაოდენობის 17 და აღრიცხული ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 22%. სწორედ ეს 17-დან 22%-მდე უზუსტობის მაჩვენებელი ერთიან საარჩევნო სიაში წარმოადგენს ამომრჩეველთა ხმების ფალსიფიკაციის საფუძველს. Siebis gadamotsmebis saxmtsipo komisiam kardakaris proekti daasrula. Komisiis tamshdomaris gantskhadebit ertiani sia gadamotsmebulia, tumsa komisia ramdenime uqebidan ganakhlebul monatsemebs elis. Sabolo variantis shejerebis shemdeki saxmtsipo komisia 1 avgustomde siebis dasrulebul variants tseskos tsarudgens. ჯამურად რეგისტრატორთა რაოდენობა, როგორც უკვე გითხარით, არის 11.97. ყველა რეგისტრატორს ლიბერტი ბანკის მეშვეობით ჩვენი ხელშეკრულების შესაბამისად დაუმზადდა შესაბამისი პლასტიკური ბარათები აბსოლუტურად უფასოდ. ეს პლასტიკური ბარათები შესაბამის საბანკო დაწესებულებებში დისტრიბუტირებულია უკვე და ყველა საბანკო ანგარიშზე აღნიშნული თანხები ჩარიცხულია.
სახელმწიფო სახსრების საარჩევნო მიზნით ხარჯვა ანგარიში ამ სახელწოდებით დღეს არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ წარმოადგინა. როგორც ანგარიშია აღნიშნული 2012 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის ანალიზმა გამოავლინა სისტემური ხარვეზები, რომლებიც სახელმწიფოს ფინანსების საარჩევნოდ გამოყენებას ასახავს. კვლევის შედეგად გაირკვა, რომ ასეთი ტიპის ხარჯები სტუდენტთა საზაფხულო დასაქმების პროგრამას, პროფესიული განათლების 1000 ლარიანი ვაუჩერების დარიგებას და პენსიების 25%-იან გაზრდასთან არის დაკავშირებული. Ne tendenția rom sart ce nu tleb și garcve uli tipis harjebi gansa cu trebit izrdeba. Da es harjebi dirita dat moit sav sa socialuri da hmarebe bis harjebs. Sport isada culturul gonizebe bse da sa harj harjebs. Am guarit sulebe bi cuen guapi crebi nepsimas rom biuget is gamur eneba hteba sart ce nu mizne bistuis da es mongebianiam holo derti partistuis. Im partistuis romelit heli sopleba și imropeba și eleba ceai tu alus romaristina sart ce nu ca harjuli tanhada a inițire ული პროგრამა და ეს ნამდვილად არ არის მიზანშეწონილი, რადგანაც ამ შემთხვევაში ოპონენტი პარტიები არაკონკურენტულ მდგომარეობაში ვარდებიან. Ქართული დასის ლიდერი ჯონ დი ბაღათურია ქართულ ოცნებასთან აქტიურ კონსულტაციებს გეგმავს და აცხადებს, რომ საბურთალოს რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატად დავით უსუბაშვილის დასახელება მისთვის მოულოდნელი იყო. ბაღათურია მიიჩნევს, რომ ოპოზიციის კანდიდატებს შორის კონკურენცია ხელისუფლების სასარგებლო დიმოქმედებს. ქართული დასის ლიდერმა დღესვე საზოგადოებას ანგარიში წარუდგინა. მისი ინფორმაციით ქართული დასი დარეგისტრირებული საკანონმდებლო ინიციატივებითა და ხალხთან შეხვედრების რაოდენობით ლიდერობს. ბაღათურია ასევე აცხადებს, რომ მისი ქონებრივი დეკლარაცია პარლამენტში მუშაობის პერიოდში არ შეცვლილა. ქართული დასის ლიდერი საპარლამენტო ვარ ჩემებზე საზოგადოებას მხარდაჭერისკენ მოუწოდებს. ყველა მიმართული ხო ძალიან ღიად და გასაგება გეუბნება. ჩემთვის ეს ინფორმაცია საბურთალოსთან დაკავშირებით იყო მოულოდნელი, რომელიც გუშინ გავრცელდა. ამიტომ მე დამში შტაბეჭილება რომ გაგუჩებულ ტელეფონს ხო არ აქვს ადგილი, ამიტომ სანამ არ გავივლი ბიზნესთან ყველა საკითხს, მანამდე კომენტარს ვერ გავაკეთებ ვერ საბურთალოზე, ვერც ვაკეზე და ვერც საერთოდ თანამშრომლობის ფორმატთან დაკავშირებით. თუმცა ერთნიშნულოვნად მინდა გითხრათ, რომ თანამშრომლობა ჩვენი გაგრძელდება, მე ამის იმედი მაქვს და იმედი მაქვს, რომ საკმაოდ დამაჯერებელ არგუმენტებს მოისმენ და ჩემ განას მოისმენ დამაჯერებელ არგუმენტებს იმის შესახებ, რომ ჩვენ თანამშრომლობა უნდა გავაგრძელოთ. სხვაგვარად ეს იქნება შეცდომა. Partia თავისუფალმა საქართველოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას 75000 მხარდამჭერის ხელმოწერა წარუდგინა. საარჩევნო კანონმდებლობის შესაბამისად საარჩევნო სუბიექტად რეგისტრაციისთვის საჭიროა პარტიის მხარდამჭერთა 25000 ხელმოწერის შეგროვება. თავისუფალი საქართველოს წევრები მთელი საქართველოს მასშტაბით ერთი თვის მანძილზე აგროვებდნენ ხელმოწერებს. პარტიის წევრები NDI-ის უნდობლობას უცხადებენ და ამბობენ, რომ 75000 მხარდამჭერი საქართველოსი აქტიური ამომრჩევლის 9.5%-ია, რაც მათ არჩევნების წინ ოპტიმიზმის საფუძველს აძლევს. Canonit gwevoleboda 25000 khelmozeri shetana da amis naslot chven shevitanit 80000 khelmozera anu ramden jerme meti sajiro raodenobaze es chven tvis aris upirvelesat udidesi mkhardachera sazogadoebis rats ratkma unda udides pasukhsimgeblobas mateps mateps chven da ratkma unda es aris zalyan optimisturi fakti tsina saarchenit NDI tavisupa sakartvelos khelonurat utsers kholodan kholod 1% chven წინააღმდეგ ვართ ამერიკის შეერთებული შტატების ჩარევისა, მის ინსტიტუტების ჩარევისა საქართველოს პოლიტიკურ პროცესში ადამიანის ფსიქოლოგიურ ზეწოლაზე და ამიტომ მოუწოდებთ ხელ მოსახლეობას. აი შედეგი არის ის, რაც თქვენ მოაწერეთ და რაც ჩვენ შევიტანეთ აქ. ახალმა მემარჯვენეებმა ზუგდიდში მაჟორიტარობის კანდიდატად მანარა ნაჭყებია დაასახელეს. მემარჯვენეების ლიდერმა დავით გამყრელიძემ ზუგდიდის ოფისში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ ნაჭყებია პარტიაში მეგრული ფაქტორის ლობისტია. დღეს ასევე წარადგინეს მაჟორიტარ კანდიდატების სხვა ოლქებში: ხობში კახალატარია, მარტვილში შოთა ჩახავა, აბაშაში გელა თოფურია. უახლოეს მომავალში მემარჯვენეები კანდიდატებს სენაკის, ფოთის, წალენჯიხისა და ჩხოროწყუს საარჩევნო ოლქებშიც დაასახელებენ. დღესვე პარტიის ლიდერებმა საარჩევნო ფლაერები ზუგდიდის ქუჩებში დაარიგეს. დინასტარი მონაცემებისაც ვიცით, რომ ზუგდიდში ხელისუფლებას საკმაოდ კარგი სასტატო პოზიციები აქვს, კვლევა ყოველ შემთხვევაში NDI-სა მასზე აჩვენა და სწორედ აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ზუგდიდში ჩვენ ძალიან მაღალი შედეგი უნდა დავდოთ და ვიბრძოლოთ გამარჯვებისთვის. ჩვენ დავაყენეთ ერთ-ერთი ლიდერი ამ პარტიისა, საკმაოდ პოპულარული, გამოკვეთილი ადამიანი, ჩემი მეგობარი მანანა ნაჭყებია. არა მარტო იმიტომ, რომ ზუგდიდი არის ამომრჩევლის რაოდენობის თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე დიდი რეგიონი საქართველოში, არამედ თვითონ სამეგრელო სტრატეგიული დანიშნულებიდან გამომდინარე. თითოეული პარტია მართლაც თავის პრესტიჟის საქმე თვლის იმას, რომ სამეგრელოში ყავდეს კარგი დეპუტაცია, სამეგრელოში ქონდეს კარგი პოზიციები და ჩვენს პარტიაც
Teli am denit lebis gama lobași, da, amarceu nebis. Sinsat, sinat, oela persoac etepti timistuisrom, samegriloși, ciuen sacmaut, argi poziție bi condes. Partia განახლებული საქართველოს თვის კოალიცია ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობას ურსამის შესახებ საინფორმაციო სააგენტო ივერონის პრეს კლუბში Skype პრეს კონფერენციაზე რუსეთში მოღვაწე ბიზნესმენმა მინდია გულუამ განაცხადა. მისი თქმით გარკვეულ პოლიტიკურ პარტიებთან თანამშრომლობის შესახებ მოლაპარაკებები მიმდინარეობს, თუმცა ამ დროისთვის ქართულ ოცნებასთან მსგავსი კონსულტაციები ვერ ხერხდება. მინდია გულუამ ასევე აღნიშნა, რომ 25 აგვისტომდე განახლებული საქართველოს თვის რიგარეშე სხდომა შედგება, რომელზეც პარტიის წინასაარჩევნო ინიციატივებს განიხილავენ. Zogir parkietan max garkouli molaparakebebi mimqaws. Es tsnobili gaxteba agvistos bolosatvis. Minda kitkvat rom jerjerobit bolonde ar aris tsnobili otsneba miegebs to ara monatsileobas, imito rom ratongats mgonia rom otsnebashi ragatsa tsulebebi moxteba. Da amito me melodebi jerjerobit agvistos tves. Da, მეცხრე არხია ორი დღის წინ სამტრედის რაიონის სოფელ ბაშის ელექტრომომარაგების პრობლემაზე უცხებოდა სოფელს დენი მთელი კვირის განმავლობაში არ მიეწოდება. ენერგოპრო ჯორჯია აცხადებს, რომ სოფლის პრობლემაზე ჩვენი რეპორტაჟიდან შეიტყო და ბაშელებს ელექტროენერგიის მიწოდების აღდგენას დღის ბოლომდე ჰპირდებიან. კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი თეუნა გეგუჩაძე სოფლის მოსახლეობის ინდივიდუალურ გამრიცხველიანებაზეც საუბრობს. Ქენის სპეციალისტები მუშაობენ ვარცხესების სპეციალისტებთან ერთად აღდგენის სამუშაოებზე. Დღეს დაასრულებენ ფიდერ ბაშის აღდგენის სამუშაოებს და დღეს საღამომდე აბონენტებს ელექტროენერგიის მიწოდება აღუდგება. Რაც შეეხება გამრიცხველიანებას, სოფელ ბაშის აბონენტების გამრიცხველიანება და ქსელის რეაბილიტაცია მთელ სოფელში დაგეგმილია 2013 წელს. Არაფერი არ გამაჩნია ეს როგორც არავის არ არის კონტრაქტი დადებული. Რომ რამე მოვთხოვ პასუხისმგებლობა ვინმეს? დღეიდან მუსლიმანური დღესასწაული რამადანი დაიწყო, მარხვა ერთ თვეს გაგრძელდება. მუსლიმანები ამ მარხვით სხეულისა და სულის გაწმენდას ცდილობენ. მარხვა დაიწყეს დღეს ხულოს რაიონის სოფელ ხორჯომშიც. ყველა მუსლიმანებზე ეს აუცილებელი გახდა ერთი თვის განმავლობაში, მახვა რომელიც 11 თვის განმავლობაში ადამიანურ რაღაცა ცოდვებიდან დატვირთული არის სულიერად. ესეთი თვე მარხვა ადამიანს სულიერად განაწმინდებს. ყველა მორწმუნე ვალდებულია, რომ ამ დიდ დღესასწაულ ამ დასაწყის მიესალმოს და ჩვენს ასე ვესალმებით. მარხვა არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის მაბანენის სარწმუნოების ერთადერთი ფუძე და ამ ფუძის გარეშე მშენებლობა არ შეიძლება სარწმუნოების. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვრგზობ. სირიის არმიამ დამასკოს ცენტრალურ ნაწილზე კონტროლი დაიბრუნა დედაქალაქში ბრძოლის მეექვსე დღეს. ასადის მხარდამჭერებმა ქალაქის მაიდანის უბანი დაიბრუნეს. 310 ადამიანი დაიღუპა. ინფორმაციას ბრიტანული ექსპრესი ავრცელებს. სირიის სამთავრობო ტელევიზიის ინფორმაციით ასადის სამთავრობო მთავრობა ქალაქის ცენტრს და სამხრეთ ნაწილს სრულად აკონტროლებს. დედაქალაქში მიმდინარე ბრძოლების გამო ათასობით დამასკოელი იძულებული გახდა ლიბანში გაქცეულიყო. Кайрос резолюციის დაბლოკვას ურთიერთ ბრალდებები მოყვა. კრიზისის გაღრმავებაში დასავლეთი და რუსეთი ერთმანეთს ადანაშაულებენ. მოსკოვსა და ლონდონში დღეს მკვეთრი განცხადებები გაკეთდა. სირიის კრიზისთან დაკავშირებით რეზოლუციის პროექტს რუსეთმა და ჩინეთმა ვეტო დაადეს. რუსეთისა და ჩინეთის ვეტოს დასავლეთის სახელმწიფოების მკაცრი რეაქცია მოჰყვა. დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა რეზოლუციის დაბლოკვას მიუტევებელი ნაბიჯი უწოდა. So the decision by Russia and China and რუსეთისა და ჩინეთის გადაწყვეტილება უპატიებელია, როდესაც შეთანხმების დრო დადგა, რასაც ისინი მხარს უჭერდნენ, განზე გადგნენ და სირიელ ხალხს უმდივეს წუთებში ზურგი აქციეს. კრიტიკას რუსეთი არ იღებს და დასავლეთ სირიის კონფლიქტის გაჭიანურებაში ადანაშაულებს. Абсолютно неприемлемым. სრულიად მიუღებელია ზოგიერთი დასავლური სახელმწიფოს მცდელობა სირიის ძალადობის ესკალაციაში რუსეთი დაადანაშაულოს. უხეში ინსინუაციების მიუხედავად რუსეთს ერთი წუთითაც არ შეუწყვეტია მცდელობა კონფლიქტის პოლიტიკური გადაწყვეტილება მოეძებნა. ჩვენს დასავლელ პარტნიორებს მინიმუმ რაიმე უნდა ეღონათ, რათა შეიარაღებული ოპოზიცია პოლიტიკურად მოგვარების გზას დადგომოდა. ბოლო 10 თვეში უკვე მესამედ რუსეთმა და ჩინეთმა გაეროში ვეტოს უფლება გამოიყენეს. რეზოლუციის პროექტი სირიის პრეზიდენტის წინააღმდეგ სანქციების დაწესებას და გაეროს ადამკვირებლო მისიისთვის მანდატის გახანგრძლივებას ითვალისწინებდა. რა თქმა უნდა, ბრიტანელთა პროექტი მრავალი თვალსაზრისით სასაცილოა. აქ არის მხოლოდ ორი მნიშვნელოვანი პარაგრაფი და ორივე ერთმანეთს ეწინააღმდეგება. პირველი პარაგრაფის მიხედვით მისია 30 დღით უნდა გახანგრძლივდეს. მეორე პარაგრაფში კი ვკითხულობთ, რომ მისია შეიძლება გახანგრძლივდეს გარკვეული პირობით.
პირობების შესრულების შემთხვევაში. Სამწუხაროდ ჩვენ დისკუსიის მორიგი რაუნდის გამართვა მოგვიწევს. Იმედია ამ სასაცილო ურთიერთ გამომ სამწუხაროდ დასანანია რომ რუსეთმა და ჩინეთმა რეზოლუციას კიდევ ერთხელ დაადესვეტო. ამ რეზოლუციას უშიშროების საბჭოს დიდი მხარდაჭერა ჰქონდა. ჩვენ განვაგრძობთ სირიის მოსახლეობის მხარდაჭერას და ჰუმანიტარულ დახმარებას, მემხრობის ძალაუფლების მშვიდობიანი გზით გადაცემას. Veto შემდეგ თეცახში არ გამორიცხავენ, რომ სირიის რეჟიმზე ზეწოლისათვის ვაშინგტონმა უშიშროების საბჭოს გვერდისავლით იმოქმედოს. America și Ertebul Statebi Scalac Denver și Kinotheatre au dat smas tot cum etia damenis și toți leșeții la Dacrelia ormul stati. Și regebul Piri Pilmiș, pe nebisa starba și șeici la Trump s-a denigat zi ca ușor la solate. Poliția scant s-a debit aici mitan liu pe taca pe bulie de mașina unde go barga u tevia. Poliția în șenul basta nahlus, automobil zi asa pe kebelini fierba ca mocina, tum sa gerge robitu snobia, e cu smistuar automan ca na aici mitanils. Purgasas teraktis Švedetis mokhalakhem moatqo bulgareli samartaldamtsavebis informatsiit 18 ivlis aeroportsdan 33 tslis alzhiruli tsarmoshobis mukhti gezelma tavi aifetka. Adre igi Afganetshi ukanono cheghtsevis gamo 2 tslian sasjels Guantanamos sikheshi iqtida. Purgasas aeroportis autobusshi mukhtari aifetkebis shedegat 7 adamiani daiqupa 30 ki daijra. Ierusalimში Al-Aqsa-ს მეჩეთში ათასობით პალესტინელი რამადანის პირველ დღეს ლოცვას დაესწრო. Პოლიციამ იერუსალიმში უსაფრთხოების ზომები გაამკაცრა. Al-Aqsa-ს მეჩეთში შესასვლელად ასაკობრივი შეზღუდვა დაწესდა. Მეჩეთში მხოლოდ 40 წელს ზემოთ მამაკაცებსა და 12 წელს ქვემოთ ბავშვებს უშვებენ. Ქალებზე შეზღუდვა არ ვრცელდება. დასავლეთ სანაპიროს მცხოვრებელ პალესტინელებს იერუსალიმში არ უშვებენ. Რამადანს მუსლიმანები დღის განმავლობაში ლოცვითა და თავშეკავებით, ხოლო ხამით, ფარნებითა და ფეირვერკებით აღნიშნავენ. Ეს მე ამით გემშვიდობებით ახალი 9-ზე კი ნათია ლაზაშვილთან და დაბრუნდება დარჩით ჩვენ სახლში.